საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 100 წელი შეუსრულდა 1918 წლის 22 ნოემბერს საქართველოს დამფუძნებელი ცენტრალურმა საპარლამენტო საარჩევნო კომისიამ პირველი სხდომა გამართა. ამ დღესვე დამტკიცდა დამფუძნებელი კრების არჩევნების დებულება დამოუკიდებელი საქართველოს პირველი საარჩევნო საკანონმდებლო აქტი, რომელიც საფუძვლად დაედო ქვეყანაში პირველ დემოკრატიულ არჩევნებს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის აქტივობა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. 2018 წლის მაისშიც რესპუბლიკის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით CSKO მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ინფორმაციის თვალსაზრისით მოქალაქეებს მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდა თუ რა ხდებოდა 100 წლის წინ და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად გავიაზროთ, სწორად განსაზღვროთ თუ რა ისტორია გქონს ამ კუთხით. მნიშვნელოვანი თარიღი არის. ეს იმას ნიშნავს, რომ საუკუნოვანი გამოცდილება აქვს საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციას და დღევანდელი შეხვედრა იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი, რადგან მივიღეთ ინფორმაცია არჩევნების ისტორიის შესახებ.